მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი ლომიძე და დაიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. კამერის ჩართვა საჭანდავაში. დაიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი, ხო? დაიბრუნდით და დღეს გადავიღებ FC Mobile, არა დიდია ეს, დიდია ეს. აი ესე. გადავიღებთ FC Mobile-ს მოკლედ და სანამ ვიდეო გაგრძელდება, სანამ ეს ჩაიტვირთება, თხოვნა მექნება რომ გამოიწეროთ ჩემი და ჩემი ძმის არხები, ჩემი ძმა ვიდეს აღდგომამდე 10 გამომწერზე, მე კი 15-ზე და დალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად და რომ მხარდაჭერა იყოს ჩემს არხზე რა და უფრო მოტივაციით დავდო ეს ბევრი ვიდეოები და საინტერესო ამავდროულად. ნახოთ, მრავალი კონტენტია ჩემ არხზე, ჰორორს თამაშები, ფეხბურთი, კიდევ რა ვლოგებს, ერთი ვლოგებს ავდებ რა. ხო, ვლოგებს ავდებ. ხო, ებაგებათო, დარჩენ ყველა კონტენტი მაქვს მეგობრებო ჩემს არხზე და გამოიწეროთ ჩემი არხი მია ლაიქი რა. გამოიწეროთ ჩემი არხი აუცილებლად, ჯერ ისევ 10 გამომწერზე ვართ. აი, კოპირაიტი არ დამადოს ღმერთო ჩემო. რამდენი ხანი უნდა მეგობრებო ამის ჩართვას? ვისაც არ გეყვართ ლოდინი რა. არაფერი დიდი. ნუ დიდი არაფერი არ მომივიდა. ხო, ასევე დავაგდე მეგობრებო ბექემი. აი 100-იანი ბექემი და ვინმაც დააგდო ბექემი, ვულოცავ. აქედან მოგითქვა. და დავიწყოთ პრინციპში და კიდევ ერთ რამეს გაჩვენეთ მეგობრებო, რომ შევალ ახლა. მე ვარ მეგობრებო სხვა შორის პრო 1-ზე და ეს პრო 1, აი ხაზი როა, ეს ხაზი ზევით რო არის, უნდა მოიცა განახოთ მეგობრებო, აი ისე რა ქვია. კაი მეიცადე. აი ხაზი რო არის მეგობრებო, აი World Class 3-ზე გადავალ და ამიტომაც უნდა ვითამაშოთ, რომ ავიდეთ World Class-ზე. ხო და ასევე პირველი მოგება მინდა რაღაცა უნდა მოვიგო რა FC Mobile-ში, თორე დაწყევლილი ვარ რაღაცა. წინა ვიდეოში მეგობრებო ვაფშე ვერ მოვიგე, ხო და იმედი ამ ვიდეოში გამიმართლებს ახლა და დავიწყოთ მოდი. ვის შევხვდებით ნეტად ხო ცოტა ნორმალური გუნდი რაღაც. ნუ ნორმალურია, ასე თუ ისე ნორმალურია. რა შევჯობნი ახლა? მხოლოდ მიდფილდში ვჯობნი. ბარსაო და არსენალია ქარჩეული, მაგარი ხარ ძმაო. არსენალის ფანი ხარ გონი. დაიბრუნდებით მეგობრებო. დაიბრუნდით მეგობრებო და იწყება მატჩი. მაგარია ძალიან ამის ინტერნეტი. აუ, ამის ინტერნეტი დაბანძობა არის. კაი ძმაო, ახლა შენი ინტერნეტი უნდა მადარდო? აუ, ეს რა არის? დაიბრუნდებით მეგობრებო. დაიბრუნდით მეგობრებო და როგორც იქნა ჩართო რაღაცა არ ვიცი. კიდე გაჭედილია აქ? ვაიმე დედაია. აუ, ბიჭო, რა ხდება? დაიწყე ახლა. გადავირევი კაცო. დაიწყე! დაიბრუნდებით მეგობრებო. აღარ უნდობს, იო, დაიწყო როგორც იქნა. ძმაო, შენი ინტერნეტი თუ გაჭერავს, ხო, მე რატო უნდა ვიდარდო მაგაზე? შემოდიხარ თუ შემოხვალ რა? და შემოდი მალე და. ახ, ჩამიჭრა. ო, მეც ხო არ მიჭირავს. აჰა, მეგობრებო, ვოტკინსი. რა ოფსაიდი, სად იყო ოფსაიდი? აი ამას უნდა მოუგო რა. კაი ბიჭო რა მალე. აუ ვინავა, ვისთან ამ ზანტთან ასე. ამ ზანტთან ვის ვეჯიბრები ამას? იმან ნელია. აუ აჰა. აუ რატო მეც მიჭერავს ინტერნეტი მეგობრებო. აა ჩემი მეგობრებო რაღაცას ვაკეთებ. აა კაი, ნუ გაყვები ბიჭო. კაი რა. გამიჭედა, ესე იგი რა. ჩააწოდე მალე ბიჭო, ვინა ხარ? უცხო პლანეტელი ხარ? აუ მიდი რა, გადი. ახშნი, აუ. ბიჭო, არ შეხებია ბურთი. აუ ძმაო, არ შეხები. აუ რა დებილია რა. რამდენია დრო გას? რამდენი დრო დაიკარგა მეგობრებო ნახეთ. კაი ბიჭო, რა იყო რა ზანტი ხარ? ჩაწოდე და არტყი ან აცხაქენი. მიდიჩ. გენაცვლე. დავაი. არა, მიდი დავაი. დავაი ოდეგორ, მიდი ოდეგორ, თუ გიყვარ ვარ, გეხვეწები. მიდი. გოლ! არა, ოფსაიდი, შენი ოფსაიდი, პირველი გოლი გავიტანე, არა და. არა, იმაზე უნდა მიმეცა, არ და იმაზე ვაკეთებდი პას. არა, კაი რა, პირველი გოლი გავიტანე, არა და მომაგებიე გეხვეწები რა. ბიჭო, რა შვება ეს, რას? ორი საუკუნე იმაშვება. ნახე რა დებილია, ჩამიჭრა. არა. მიდი. გოლ! ვოტკინსი აბა რა! ძლივს! აბა რა! კაი, აღარ მინდა განმეორება. ძლივს, ბიჭო! ეგარი! რამხელა დროწე იყო ბიჭო ამის ლოდინმა და იმან უბედურებამ მოკლედ. დავიწყოთ. ძლივს არ გავიტანე? ამოვისუნთქე. გრიმალდო. ოდეგარდი დაარტყი, მიდი არა. გამომივიდა. აჰა. დავაი დაუბაბანე ვოტკინსი! დუბლი. აბა რა. კაი, ძმა, პროფესიონალი ვარ, მე არ მჭირდება ახლა მაგის. ძლივს, ვოტკინსა, შეგენაცვალე ვოტკინსა. ვოტკინსა ითხოვს. მარადონა მიდი, არა, არ გამოვიდა. ვიდიჩ. კარგი. ივანს, კარგი ხარ. ოდეგარდი. ნახე, დამპლები. ოპ. კაკა. ბექემი, მიდი ბექემ. შეგენაც არა. არ გამოვიდა მეგობრებო. მარმუშ. შენი წავიდა. ბექემი. ბექემ, მიდი ბექემ. მიდი, არა! მიდი, ბექემ, მიდი, ბექემ, მიდი, ბექემ, მიდი და არტყი არა. ვოტკინს, მიდი. ვოტკინსის ჰეტრიკი, ბიჭო, 3-0. აბა რა. შეგენაცვალე ვოტკინსა. გეიხარე ძმაო. აბა რა, აბა რა. ამის ზანტი ახა იგი ელოდე შენ არ მოარგა ამას ინტერნეტის საერთოდ. აბა რა 3-0 მეგობრებო. მოდი კიდევ ერთ მატჩს ვითამაშებ. აბა რა, აბა რა, აბა რა, ვოტკინსა 3 გოლი. დაიბრუნდებით მეგობრებო მეორე მატჩში. დაგიბრუნდით მეგობრებო და რაღაცა სასწაულს ვეჯიბრები მგონი დემერხა მაგარი. დავიწყოთ. კაი, ამის ჩემი გუნდი რა თქმა უნდა და ლორენტ ჯანდაბა. ძალიან კაი. ლორენტ. ოკეი, ოპ, ო რა მოვატყუე, შიტ. კაკა, მოდი კაკა, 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 კაკა. ოპ, შენი არა მეგობრებო. აუ ლუქმენი, no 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 no. ოკეი, ოკეი, ოკეი. ოპ, მომატყუე? მომატყუე ძმა, კი, ვერ მომატყუებ შენ. ოდეგარდი, მარადონა, გრიმალდო, გრიმალდო, რა გაიქცა, გრიმალდო, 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 იქით ვიღაცა ითხოვს კიდე ვოტკინსაზე პასი მოითხოვეს და რა ვოტკინსაც პასი ჩაიჭრა. დავაი რა ხდება? ჯარიმას დანიშნავს, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა ჯარიმა, ისე როგორ შეიძლება. ოპ! დავაი, კაკა არა, რატო ვერ წამოიღე ბურთი, რატო ვერ წამოიღე? გოლი იქნებოდა. ოპ. ო, კაკა რა გაძვრა. კაკა. ოდეგარდი. აჰა, კაკა, კაკაზე პასი და გავაკეთოთ. კაკა. კაკა, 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 კაკა. აა, კაკა! მართო ჩემო. და თამაშია. აწეული. ახ. ვერა. ოკეი, ოკეი, ომარო. ძალიან კარგი პასი. თამაშგარი არ არის? არ არის? არ არის? არ არის თამაშგარე ბიჭო, არ არის რა ბურთი აიღო მენდიმ. შეგენაცვალე. ო, ნო, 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 ნო. ოხ, ბიჭო, რა ხეთქა. რა იყო? წალესილი აქვთ ეს თავები თუ რა არის? რა ხეთქა ბიჭო, არ გოუსკრეს თავი მომსაცოდავს. ბექემი, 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 კარგი იყო ბექემის ცრომოძრაობა, ბექემი, ბექემი. ოპა, ბექემი რა ხოთშია? ოპ. ბექემი არა. დამთავრდა პირველი ტაიმი მეგობრებო. 0-0 ჯერჯერობით. ძალიან დაძაბულია მეგობრებო. ოდეგარდი. ოდეგარდი ყავს შე. აუ, კინაღამ წავალთ. ლუქმენა. ტევენ კარგად. ვახ, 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 კაკა, კაკა. კაკა რა დღეშია? ოპ. აა შენი ვერ დავაწიე. ოპ, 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 ოპ. ამ შემთხვევაში, სად გამოჩნდა იგი, რა ქვია? ო, მარადონა, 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 იოშკო. მარადონაზე პასი? ვერა. აუ, ერთი გოლი იქნებ გავიტანო. დაიბრუნდებით მეგობრებო, კარგი მომენტი. მოკლედ, დაიბრუნდით მეგობრებო, მაგრამ გოლის გატანა ვერ მოახერხე, მაგრამ ერთი მატჩი მაინც მოვიგა, რა უშავს. იმედი მაქვს მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ. და მოიწონეთ ეს ვიდეო საუცილებლად, გამოიწერეთ ჩემი არხები, ჩემი ძმის არხიც და მალე მომილოცოს 15 გამოწერეთ ჩემს არხზე და ჩემ ძმას 10. და peace! აბა თქვენიცით.